ეგ ჩემთვის არის ძალიან ისეთი რა. ბევრი მოუდია, საკმაოდ უფრო ჩქარაც შეუძლია, მაგრამ ეხლა ნუ ხო. ამას ხმალი მიეცი ხელში, შუბი დააჭენენ, ავტომატი დააჭენენ, მაგი ჯარის კაცი. ჰა? ესეთ კონტროლერი არის, აი დრონების სტანდარტული DJI-ის დრონის შეუძლია ამას მართოს? კი, როგორ არა. აბა ნახეთ სად. დრონი ხო გიმართია? მახსოვს რომ გიმართია. ამის წინ წასვლა არის, უკან წამოსვლა. ამის მარცხი მარჯვე მიტრია და იგი წაიყო. მედი აბა? გააჭვა. რამხელა მანძილზე შეუძლია გავიდეს? ეხა ამის თუ არ ვცდები, სადღაც 70 მეტრამდე აქვს წნომა. ეხლა რო ეხა ეს ვერ გაჩქარდა, ეს მოუდია სპეციალურად ამის რომ მაქსიმალური კონტროლი აქვს რო არ წაიქცეს ამ ბალანსირებისთვის. აა, გვერდზეც გადის, ნახე. კი, გვერდზე სიარული შეუძლია კიბორდ ხალასავიც. აა, ხო, ეხლა დავინახე რომ გვერდზე გავიდა. ბატონ დავით, აბა ესე მიწი, მაგ. ესე მიწი. ამით შეგიძლია მარცხნივ მარჯვნივ და წამოდი, აბა მოიყვანე ჩვენთან. მოიყვანე ჩვენთან. აუ, რა ძალიან მაგარი რაღაცა. აჰა. მათ შორის აი ბალანსირების ნაწილში საკმაოდ კაი ისა აქვს, აი მაგალითად. ო, მეთქი წაიქცა დედაცმის. არა, აქვს რაღაც თავის შეკავების. თავის ფერს იჭერს, ხო? ხო. ნახე ფერს ადგავს რა, რომ არის ხო. რაც უფრო კარგად ვასწავლით, მით უფრო კარგად კაი დგომი ექნება, ასე ვთქვათ რა. ხო, აი ნუ ადამიანი ხა თუ დაარტყი წაართი. ხო, რაღაცა ზალას.